ცდილ მშვიდობის ყველას შემოდგმილებო კარგებო და ძვირფასებო. დღეს არის 15 მაისი, 15 მაისი ჩემი ევას დაბადების დღე. ჩემთვის ევას დაბადების დღე არის ძალიან სიმბოლური და არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი. Ну, არა მარტო როგორც შვილის დაბადების დღე, არამედ როგორც ჩემი როგორც ქალური საწესის გაგრძელების დაბადება. ნახეთ რა საყალად მოაწყო ეს ეს ავთქვიე გამრავი და ესენც ნახეთ მეამა ნახე ანდრიამ როგორ მიულა გაევას კუთხე აბა გავხსენით თქვა ჩვენი ანდრუს რა გავხსენით ელზა აი ასეთი ნაბორი უნდა იყოს შიგნით ელზა ფიფქები და ესენი ეს და უნდა გავფეროთ აბა მაგიდაზე გადმოყარე ანდრუს რაც არის დიდა ბუშტი ხო კი გავბეროთ მაგიდაზე მიდი აი ნახე ვაუ დიდი ბუშტია და ეს მგონი ნაკლეიკა. ხო, ნაკლეიკა მგონი. აა, არა. არა. უნდა იყიდე. თითი რამიან. არა. ამების დასამაგრებლები არ მოყვა? ო, მეტი არ უნდა. ო, რამხელა. და. კაიცი თუ კაიცი? კაიცი. ხო. არა, უშავს. აი, ესეთი ფერები. და ის ფერი, ნებისმიერი ფერი წამოიღე კაცო, რომელიც გაქვს. მოგებეთ, ასეთ სიტუაცია ხა ევიტოს უნდა ჩავასვა. დირომას შეუკვეთე სამი პიცა. მაკდონალდსში შეუკვეთე სამი ფრი ამათვის, ნუ მე ვარ ხო ძალიან უყვარს ფრი. და ისა ისინი ნაგეტსები და ჰეპი მილი. და მადაში შეუკვეთე ტორტი და ერთი ხაჭაპური და ერთი ლობიანი. ისა აია დას ნაყვალე პიარია სორიკე ახი პროსტო ამ დასადგომი არ აქვს მაგრამ ალბათ ისეც დგება ხო ხო ა პროსტა რა საყვარელი. შუშ ქონები მაქვს. და ჰეპი ბირთდეიც მაქვს. რა მაგარია. დენი ბურთი გავბერეთ, ნახეთ და მე ვა ერთი ბურთი რომ ეს თვითონ გაბერა, კოტი გაბერინე. იმით თამაშობდა თელი ეს. ანუ კაბა უნდა ჩავაცვათ, მაგრამ ცივა ხალხო, ცივა და ეს კაბა თხელია და ამიტომ ჯერ ესენია და კაბა მე იქნება. ну-ка это хотя бы чуть-чуть халхва сос выყავი да кушай моя первая камакете гарковин сезебис комда дღეს უკვე გადაფერეს მაგრამ ყველაფერი უკვე სად არის სოფია მოდის და უბრალოდ ცივა ცივა რა მომჩავწერა მე ისე პანჯარში ხალია გადმოყუდებული ვაფშე მსმოკლეები აცვია აბა მე რა მჭირს ატომ ცივა და ატო ჩემიც კი ლუძი მაქვს ეხა მოდის ტორტი უკვე Беда! Эс, что-то мне Нини. Нини, а то я Нини. ევას ტორტია! ვაუ! აჰა, მე ჯერ არქნადე და კოტი მოიყვანს ახლა ცხოველებს და აქ ჩავაჭო და ხო, მოიყვანს და ახლა ჩავაჭობთ მე. ხო, მირეკავენთან. ბავშვთან იყავით, არ გამიფუჭოს ისა. სამი ავაზე შოკოთ და მომეგია.
ეს იქნება ნაგაცები ხო გამოიწერა? რა? აა, მაშინ წვენია, წვენია. აა, ხო, წვენი იქნება. ეხა გაგიცნება. მერი? აი, ასე. მოდი, მოდი აქ ახსნათ, მოდი. მოდი. გავხსნათ, აბა? აბა. და არის აბა. ეს სათამაშო. ვა! სათამაშო არის. აუ, ცალკე ამაგიდა. აბა. აბა, სათამაშო. ამა არი, არი, და. არი. რა სათამაშოა? რა არის იგი? მოაცკარტები. ვაი. ვა. ნუ ავასკარტები ვარ მგონი. რა გეხეს რა არის? ნახე ვინ არის? ნონი და პონი და აი და ორი. ნონა. პონი. რა იყო წასი აი სათამაშო ვერჩატეს? და სკანერა დაითამაშეო. აი ლოდება რომეს მაგა. ნახე. ნანო. ბაჭია. ხა ბაჭი. ბაჭია. ეჯოი. დათვები ნახე სამი დათვი. აბა. სამი დათვი. ხა თქვენ სამი დათვი ხართ. ევა ეს არის. თქო შენ ეს ხარ დიდი. აბა. დირო მაგა დარჩა. კარგად გიგაერთო. ესები უნდა ვნათ. ბურგერიც არის, კიდე ბურგერი. ევი. მაკოცე? ვენიცინის ევა? იცინის ხა? ვე. აჰა, იცინის. ვე. დიდის? ვე. თუ იცინის. ენგრი. ენგრია, აღმეთო. ანუ აქ არის სამი ფრი და 20 ცალი ნაგეტსი. ეს წვენია, ეს მადარცის ნინი. მადარცის ხაჭაპურდელობია. მადარცის, მადარტის. ასე ლოდები. და ასე ლოდები. ხო. და ჩამოჭამოს. ფუშტები არ გადმოიტანოთ რომ მოხალთ, და ჩამოვიდე და გადაიღო. იმედია ძლივს გავს ინჯა პიცა. ძალიან საყვარელი ძმა. ანუ მე რასაც შევდა ფიქრობ ბიცეს რა. აა შევყვეთეო? რა, რა. და ის დამატებითი ფასი. სითხე. რა სითხე? ბუშტებს რასაც უმატებენ. ესე დავდამ. ეხა რას ელოდებით თქვენა? რა, რა გაქვს? ეგ სითხე რა შეკეთე? ექსი ხე გაქვს შეკვეთილი. არა. ვა, რა მაგრი უნდა იყოს. ერთხა ველოდები ძიმის. ხაჭაპური. ხაჭაპურის? ხო. ხაჭაპური ვაქვს. მოკლედ დღეს გვექნება ხაჭაპურები და ისე. პიცა. პიცა, ხო, ჩემო სიცოცხლე. მანამდე მოწავედი ხოლმე. სოფია სუსიესა და ესა ისე. წავედი ხოლმე აი სამ ეგასთვის კოლგოტკის საერთოდ არასდროს არ გქონია თხელი კოლგოტკა. ანუ ზამთრის კი არა, აი ეხა ჩასწმელია თხელი. სახში ცივა ხალხო კაბასი საბავშვო გაიყინო და გაციუტრება და აი მე ეს კვალები მიწუნახით.
ხოდა იკაბე სოფია ელოდები კურიერს ელოდები თუ ხაჭაპური შეუკვეთია ხოდა ეს კურიერი ჯერ არ მოდისო და მანქანაში არიან ისე ჩაწყობილები ხო ნახეთ სადაც ხო მოკლედ აი მეგარეთ კითხვი იყო მზაზე მაგრამ სახლში გავიყინე აი მოკლედ გავიანი რომ აცი თან ეს ისეთია რომ თუ ზემოდან რამე ჩაიქცვი აზრს კარგავს მოკლედ აქ ნახავა მარწყვით მინდა რომ ვიყიდო და ნებას უყარს მარწყვი ოღონდ ეს მარწყვი მერე იმიტომ რომ ეს კაბა დაისრუჩა თარიში შევა სოფი სოფიას უყარს ეს ესეთი ური სულაცი ძალიან და თორე მე ჩემი მამბავი რო ვიცი არ შევაცმევდი იმ კაბას საერთოდ ეხლა და არ ვიყიდიდი იმას არ წავიდოდი მის სიკვდილად აქვია ნასკის კერა და კეტრებით შეიძლება პრინციპში თუ არ იქნება ეს გავკვა ანუ ისიც არის რომ ადამიანი გიყვარს ანუ ის ხვაკეთებს შენთვის იმასაც შენ გჭირდება და შენს აკეთებ იმას რაც იცი რომ მას მოეწონება და ეს არის სიყვარული ასე ხა გავიგე ესეთი ხალხი ქალების წიწინი აბა შენ უნდა კიდო და შენ შვილისთვის ასალის კარვა და კარვა და დედა ვაიმე აიმე აიმე სხვისი გამოფასურებელი ხალხის აზრი სოფია და იკა და ალბათ მალე ალბათ კი მალე მოვლე აქ არის ყო ერთგან ნახე და იქ არის კიდე ერთი საბავშვო მაღაზია მანაც ნახავ და თუ მანდ არ იყო ნუ არ იყო და თუ იყო კიდე მან ვიპოვე ანუ თუ შეიძლება რომ სადმე იყოს მე მყოლი მან იუბილარის მამა ბაზარში უკავო ხალხო და არც ერთი არ არის. ვინცეცებს ის პოულობსო აგე. ვიწოვე. ძალიან გამიხარ, ძალიან გამიხარი და უკვე ვაპირებდი დანებებას. ხო ამბობენ წარმოდება მაშინ მოდის თოცა უმეტესობა ადამიანი, ანუ ერთი ნაბიჯით ადრე ნებდება წარმოდებამდეო. ხო და მართალია. იმიტომ რომ აი უკვე მოტრიალებას ვაპირებდი და ვიპოვე სამხრეთთან ზომაზე არ მიდის, ესე იგი 9-13 აწერია. 9-13, აი ეს პატარა. ან 4 წელზე ეს მიდის. აურა ბედნიერი ვარ. ჩვენ ბედნიერი ვარ, ხო ფიქრო, პირველად ვიყიდე ჩემს გოგონას კალგოტკა. რეიტუსი კი არა, კალგოტკა ხალხო. და აი ეს ქალური რაღაცები, რომელიც მე არ მქონია და მე არ ვიცი. და რომელიც მაკლია და მჭირდება მეც კი. ხმესა გამომიგდავნა გოგო, ამასაც ახრო მეც ვისწავლო. და ჩემ შუსეს ქონდეს. ოღონდეს გოგო არის ისეთი, მე არ შემიძლია მიიღება ადამიანებისგან, რომლებიც არიან აი როგორ გითხრათ, ზემოდან ქვემოთ. როც ადამიანი ანუ თითქოს რაღაცას რო გასწავლის, ან გიზიარებს, აი ჭკუას კი არ გასწავლის, აი რაღაც ზემოდან ქვემოთ პოზიციაში რო აკეთებს. ანუ მას ეს მიღება არ შემიძლია. ანუ ისე მიდია, მაგრამ ვერ სწავლო. ანუ აი ეს არის ორგანიზმი, მაგრამ ვერ სწავლო. როგორც ადამიანი სიყვარულით გიზიარებს, აი ნახე სწავლო. ეს ძალიან ესოქია. ამერე სამყარო მე და ევას გამოდიცავნა. ძალიან ბედნიერი ვარ. აკეთე. ევა ევა წამოდი სოფია მოვიდა ევა
بخصه مایت مایت بخصه چهار مادی سفیه مادی برد مادی ابا نخود را مایت انا سفیم بوشت ابی میدن را نخواست بیت را با سر میدی میدی Tamam baba. Tabi. Sofia dede, Sofia şekede. Ne yapıyor ya? Karşıya koyuyor. Bu diko. Kim o çao? Sofia. Tamam ev sabit. اما نخواه ما ایچه هم رو چاگه خود آجر سخشی هم روش بس ما دیده ده نخیه با ما دیده با دایی چه باش با دایی نخواه ما دیده را سپی هم رو اما گیده نخ مرتا گوی تو گیده تا دایی چه دایی چه آها میدیم و یخ بار ایوه چه داری باشوی؟ ایوه شنیه چما سخشی زوی قد باید خیلی خیلی هر گوشو زویدید زویدید میدید زوی خیلی آقا نکیدن نکیدن این که برچه خود دیتا نخه چینی قوره اوی؟ اندروس میری میری این مسکنه میقوی واسه ساری کاساش لیلی سپریس از از دارم خیلی خچه بوره بیام اینه از دوزرانی اینه از دوزرانی اینه از دوزرانی اینه از دوزرانی اینه از دوزرانی
მაღაზია მომიხარდა, ძალიან მაღაზია, ციო. საშმლები გამიცივდი. არა უშ. ეუ. აჭამი. გოდი. დაბადების დღეს ანუ. ხაია დასა, ოკი. სუფრა დავშალო და ნახე. და. მაშინ მომეცი. ეხავე. სოისადები სადა გაქვს ხალხო? სოისადები. ალამაზი ფერია. ეს ალამაზია. ო, დიდია, დიდი. ვა! დიდია იმენა. ხმეთო ალამაზია. ნახე. ო, მე პატარა მეგონა მაგარია. ალანა ხრა მაგარი რო ვარ. აქ მოგიტანა სოფიამ დაბადების. ბაჩამი. გოგი, მე ვარ, შევჩი. ვაუ. ჩამი, აბა მაგით დაგათაა? კი. გაგათა. მოიცა? აქეთ უნდა ცოტა მე მგონი. ხო, ერთნაირია და კი. კი, კი. არა. მოიცა. დედა. ჩემ მოიცა. ჯერ არა, ყველა იმ სადაა ეს. ამას ბორშია. აი, აი, აი. მმ. მოიცა. აა, 10 წუთში მოაწყო ისე.
ხო? კიდე და ინფოგრაფიკაა რა? ხო. და საყარელია. ჩარჭე? ხო. ეხლა. ხო. მოიდან შეუბერა. აჰა. აჰა, ნახე. ჰეპი ბერთდეი აწერია. ხო? მჰმ. ეს ტორტი უნდა ჩავარჭოთ და მე უნდა ავანთოთ. ვაი. სანთლებია. აი, გაი დასაკიდი პოსტერი. აი. ხო, აი. იცის ასოებია. უყურე, უყურე. სად მიგა? მოიცა, მოიცა ეგრე არა. მოიცოდე და მოიცა ეს. ნახე, უკვე ჩაურჭია. მოიცა. ესე არა, ესე არა დე. მოიცა. მოიცა. შენ ნახე შენ ოთხიანი უნდა ჩაარჭო. დიდი. ახლა ოთხიანიც გვაქვს. და ეს მე უფრო მოვიწოლავა. მოიცა და მოიცა, მოიცა, მოიცა. ეხლა გამიფუჭე ბდე. ხო. სამელი უფრო მოვხდება. აბა ის მომაწერე. ანუ შუნო ეფადები კამერა. აი. რომელი ჩავარჭო? აუ, არ დისტერიო. მე მიჩე. არი ვარ დისტერიო. ეხლა უნდა ნახე ეს მოიცაება, ეს ასოებია. და ერთად ხან ამიმდევრულად უნდა ჩავარჭო, თუ ყურე. ეს გაწყობა. რა, ჩვენ ხელი არ მოგიგიდიო. ისე ბავშვმა მოკიდა. გას. ი ორი ქუნდა ხო? კი? ვაფშე მე მოის და ქუნდა მეია. ე. მერე ბი ხო? დადებო სად არის ხო? ბი ხო? ბი. ესე რომ ხო? აა. ძიდო კარგი. დი რანაირა და ექსტორა და ეხა სამია სამია ვიო ა ჰა კა სამია დაი ხო დე აა ერთად უნდა იყოს ხო რა უგრძელე გას დე დე ნახე ხო ხო და მორჩა ენა ქემო და всё დიდიდა ესე? მოიცა? 4 არის რაც ჩაუჭოთ. საფია! საფი. ზაფი, ზაფი. საფია! ქიშველე. ზაფი. აუ, ეს უძრავი ზაფი. საფი. საფი. მამი. საფი, მამი. საფია. საფია, ეს აკუნდა. იქ რა უკეთე იქ რაც და არჩე. Sophia! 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 ბანკები. აი. ეს. და ეხანახე? აა, დემს კაცო რა. აუ. ეს
გოგო მოუხდება ძალიან. მიემინიმა. მე მგონი ფერები. აი ესენი აქ დაულაგო. აბა, იმაზე რომ დადო. ესე ამორჩანდება. ჩაორჭოთ ერთი. ისა? ხო. ჩაათხლიშე. მოიცადები. მეცადები. არ ჩაათხლიშე. ანა. სოდვა თორ. ანა. არ ჩადის გოგო. აუ მოინდომა ყველაფერი. მე გამოიტანე სულ და იდოს და მერე შევიდე და ეგ. ეხლა როგორ დავითანხმოთ რომ ამას თავი დაანებოს. ეხლა წამოდიოთ ვალაგე. ეხლა წამოდი დავალაგოთ იქაურობა. უნდა მოვიდნენ ვიღაცები და მე რა ვანთოთ ეს. ვიღაცები. წამო სურპრიზი უნდა. ევი წავიდეთ. არ უნდა ჩაიცვა. წამო კაბა ჩავიცვათ. უკვე უნდა იყოს იუბილარი. წამოდი კაბა ჩავიცვათ. იმასთან აღარ უნდა მოშორება. დღეს ვის არ დავდებს დღე? მე? თუ შე? ყველაფრის. გამყოლებს და ჯუჭნა? აი, ტორტის ის. აა, არა, ეს ტორტი მეტე. ტორტი მერე. უნდა დაველოდოთ თუ. მერე ჩავარდღა. მოდი, აქ დავშვი და დაველოდოთ, აბა. ნიო. ვაი დედა, იდი რა დედა. მოდი აქ კატაკი ფოთამ ფოტოები. ეუ მოდი აქ ჩვენთან. აკა. კსაცე და ეკოჩი დედა. აკა დიქეთ დიქეთ. იქ ბუშტებთან დადექი რომ საფინ ფოტო გადაგიგოს. მოდი აკ აკა მოჩი დედა. ვაი. ვაი შეყარე. ვაი მამაზი. ნა. ჩი. ახლა მამაზი გოგო. დედა კეიფი იყოს მაგრამ ხალხი ერება გადაჭი. ისა, ვინა ჩემს უკან თამაშდა მე. ანდრუს დაი თამაშე. ანდრუსი თამაშე. მიხუნდა. გამიხსო. ეუ ეშე მე მაში. მაში ნერო მე დედა ბოს. ესეთი ბოს. Evi. Evi. Evi.
ანუ ეს არის. მე მიდი ფოტო გადავა. აა მადი. მე წინა. აა საერთოდ. ამ მოგები. ახლა ახლა და იოქსიცლის. რა მიდი? აა მოდი. მე მოდი. მოდი ები. გამოიწიე. აკეთა მოდი კაცო, უშლიღებს. არა, არა, მოდი მიშლის. არა, მაგის ფეხები და ტრაკია სუ კადრში. რო წვიმდა იცი როგორ ციოდა? სახში ხო? მოკლე პლანეტ ვერ გაივლია. არა, ეხეთ. ეს სოფია მოიტანა. ეს აი სუნამი, ეს სუნამი ცეს დაცხმა. ნუ ვინც მოვაინა? უნდა აჩქოს ეს. მითხო მიმანაჩუკა. ეო, უკვე. ეო, მოიცადე და ეკთხო. ეხა მოვა. შენთან იცი ვინ უნდა მოვიდეს ეხლა? ვინ? დათუნია უნდა მოვიდეს შენთან. დაბადების დღეზე მოგილოცოს. დაელოდე. ხო, ჩაქრობა უნდა. ჩაგაქრობინებს კი, ხო, დაელოდე. აჰა. ა სანტი გამამზადოთ, მე დავიწყებ ცირკს. სად არის ასანტი? არა ყოფილა.
სადარი არა ყოფილა. მაგრამ დავილოდე. ოი, ხაი. მოდია. მო, სტუმარი უნდა მოვიდეს ახლა. და თუნი. ნამა. ჯერ დაიცადე ნამანავა მერე. ხო, ხო, ჩემთან. შევეცდებით. იმიტომ რომ ტორტზე უკვე ხა ხუთი კაცი ვაკავებდი. აა, თმა მოიგლი. Всё, ჩავთ. ხო, ტორტი უნდა იყოს. ხო. მე უნდა ის გავიტანო. აი შეგოდი, აი ესე მიახუდე კარიდორში, ხო, ცოტა ხნის. ის გავიტანო. ასე აღვიჩენ და ის მიახუდე. 20 წუთი, მინდა მეტი არა. აჰა. აი ეს ამოსი გასაჭი ჩაჭი. შენ გაიტანე, ცოტა ხნ და აღვდეთ. აი ესე, ხო. ოღონდ ახლა შეგვიძლია გასასვლელი მოხდეს. დაჩი და ეჯა. Всё? არა ჩანს. ცოტა ახლა. ე ვანაზე? Всё, ხიბერება ის. Всё? Everybody? ესაა უბრალოდ. ამა, და ყოლი ხალო. მოდი, ეში და. მოდი და მოდია ზე. Thank you.
Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you.
ხო? ოი, ყანე ორი ბავში, მე მომრები. ორი ეგა და 45 წელი პროგრამა გართობა არის. სამხედრო ფუნქცია იყო და ძალიან კარგი მომავალს. აუ, ერთერაც ჩამდები. ეს პარკი ვიდეო. მომეტარე ინდი. შუშურას ისრო დაეპარა ზემოდან მიგო, ცუდია რამე. აი, ჩვენ შეარაგეთ ნერვი, ერგები მაგ. რა შესაძლებელია? აი, ეს ცოტა არის საჭამო, იქნება და სამაგერია. ეს რატოდან 4 ჩა? მე რა დავდე, გას მე რა მიდი. ხო და რა, 1, რამე. ნიდი, რა დავალო, ხო და თუ ნამიცი მაგალაც დაება ბინაში მოგრე საჭამური გასაღებია პიცა გასაცხელებელია ეშევა ორი და 80 ფუარი რა დაგეძლებს ეშევა ეშევა და მაგხია ბოდი ბოდი უფრო ლამაზია. ეს ლაპარაკობს. ცივა. ეს კაიგინებია პარკში. ოღონდ ნახე კარგი რომელია, იცი? რომელიც ამას უყურებს. უკა, საღამოს უკვე.